როდესაც იყო საუბარი იმაზე, რომ აი რა არის პატრიოტთა ალიანსის სამომავლო გეგმა, მოქმედება 17 დეკემბერს ჩვენ ჩავატარებთ ბრიფინგს და აი ამ გეზზე და გეგმაზე, პატრიოტთა ალიანსის გეგმაზე ჩვენ დეტალურად ვისაუბრებთ და ანგარიშ ჩავაბარებთ საზოგადოებას და თქვენი მხარდაჭერის იმედი გვაქვს ხალხის საზოგადოების. ბევრი რამ არის ქვეყანაში შესაძლებელი, მოსავლელია ეს ქვეყანა. Da am ქვეყანას დაუცილებლად ჭირდება უკეთესი. უკეთესი ხელისუფლებაც, უკეთესი ოპოზიციაც, უკეთესი მომავალი.